მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ აბა? დღეს ესე იგი ჩემი მშობლები მოვიდნენ და გადავწყვიტე რომ ვიდეო გადავიღო. ეს არის ჩემი მამიკო, ჩემი დედიკო და ქალბატონი ბებოსთან ერთად თამაშობს. ეს არის ჩემი სიყვარული მამიკო და ჩემი სიყვარული დედიკო და ეს არის ბებოსი და პაპიკოსი. მე ბებოს კომიტი. ნახე, ჩემთან აღარ უნდა და ზედ აღარ მიყურებს. ხო დედიკო? კი, კი, კი. კი, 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 სიყვარულები, ბებოსი სიყვარული. აი ბაბე. დი, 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 დი. დი. დი, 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 დი. მოდი, მოდი, პიკა მოდი, ჩემო. შეძინება უკვე. კარგად ითამაშა ბებოსთან და პაპასთან. როგორი შეთამაშო გაქვს? ტიკი. თორდეს თე აი გასეთამაშე. პაპასთან მიხვალ? დე. პაპიკოსთან მიხვალ? ეჩინება. ეჩინება ქალბატონს. აიეკება. ელაპარაკი, აბა მოუყევიდე. დედიკო, მოუყევი, აბა რეებს აკეთებდი, როგორ თამაშობდი დღეს. დე, დადის. აკა შედადის. როგორ ეყუდება ხო უკან? ვაი, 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 ვაი. აფ. დე. აფ. ოპო. დედიკო. დედიკო. ეცაშტა. ჰე. ტაში დაუკრათ. დე. როგორ გაიქცეთ ვივი ვი. სადა გაიქცნა? ბებინა. დე, ბებომ უნდა დაგაძინოს. ჩიმ, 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 ოდინანა. მარიამ დაიღალა იმდენი თამაშა, უნდა დაიწინოს ახლა ბებოსთან. ჩიმ, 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 ჩიმ. და ჩვენც მალე დაგემშვიდობებით. აი ესეთი ლამაზი წე გვაქვს. პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ უნდა გავიქცე, იმიტომ რომ ჩემ დედიკოს და მამიკოსი და მივაქციე ყურადღება. ჩემი არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ, მეგობრებო. პოზიტიურ დღეს გისურვებთ. და წავედით ახლა დროებით.